საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2836 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 286156 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 73000 ლარზე მეტს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, მანამ სანამ ამუშავდება ჩვენი ლოტოტრონი, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად და ამისათვის უნდა ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები და გახდეთ ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და გარდა ამისა, ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია თამაშობს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟი ლოტო 642-ში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 800 000 ლარზე მეტს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭებთ მოგების სიხარულს და სანამ ჩამორდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი არის 18 და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. არ უნდა გამოჩენდა მეორე ბურთს, მაგრამ მაინც გამოჩნდა. მაშ ასე მეორე ბურთი არის 4. 18 და 4, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 34. 18, 4 და 34. მეოთხე ბურთის ჯერია. მეოთხე ბურთიც გზაშია და მაშ ასე ეს არის 19. გადავიმეორებ. 18, 4, 34 და 19. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 1. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 18, შემდეგ 4, 34, 19 და 1. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2836 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის ღირებულება მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარს შეადგენს. ამ ერთი ლარი თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ და აიხდინოთ თქვენი სურვილები და ოცნებები და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა და ხალხო გათამაშდა მეორე საპრიზო კატეგორია 73692 ლარი მოიგო ერთმა ადამიანმა, ვულოცავ, ნამდვილად სასწაული თანხაა. კი, ძალიან მიხარია და იმედი მაქვს ეს იღბლიანი ადამიანი უყურებს ეხლა ჩვენს ეთერს და მე ამ ადამიანთან ერთად ვიზიარებ ამ ემოციებს, უზომოდ ბედნიერი ვარ. კიდევ ერთხელ ვულოცავ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე გავიცნობთ ამ ადამიანს. სულ გათამაშდა 658 ბილეთი. გათამაშდა მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან ბედნიერი ვარ, გისურვებთ წარმატებებს შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.